საღამო მშვიდობის 17:26 ზუსტად სრულიად საქართველოში მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ ეთერში გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და აი შემოგიერთდით ჩვენ სტუმრებთან ერთად სულ წარმოგიდგინოთ ყველასე თუ საყვარელი ადამიანი რომელიც აქ ხშირად სტუმრობს ხოლმე სტუმრობს არ დაიდარდოს კომპოზიტორ შემსრულებელი გიორგი შალვაშვილი და ასევე გიოსთან ერთად გვესტუმრა მშვენიერი ქალბატონი ძალიან კარგი მომღერალი ინგა ხელაშვილი. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, მოგესალმებით საღამო მშვიდობის და მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მოგესალმები ჩემო ძვირფასო თაკო, ჩემო ლამაზო, ყველაზე ლამაზო და უმშვენიერესო. დიდი მადლობა. ესე იგი მე მარტო კომპოზიტორ შემსრულებელი თქო, მაგრამ კიდევ რამდენი რაღაცა შემეძლო, ესე იგი ჩამომეთვალა შენი წარდგენის დროს გიო. განწყობა როგორი გვაქვს და ჯერ დავიწყოთ თქვენ მეგობრობაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ დღეს პირველად ანუ დებიუტის სახით და პრემიერდება, ხო? ვარცხდები ინგას სიმღერა. კი, მოკლედ აი ასე. ჩვენ ძალიან დიდი ხნის მეგობრები ვართ მე და დიდი მიხა ხელაშვილის მოგვარე და ესეთი შთავომავალი ინგა ხელაშვილი. ძალიან კარგი გულთბილი გოგონა, რომელიც ყოველთვის ამბობს, მე არა ვარ მომღერალი, მე არა ვარ მომღერალი და როგორაც ქვია, არ ხარ მომღერალი, იმისთანა სიმღერებს მღერის, იმისთანა კარგად გულიდან ამოსულებს, მე ვთხარი, რას ნიშნავს არ ხარ? ხო და დაიწყო სიმღერა, უკვე დიდი ხანია, მაგრამ აი სულ ისეთ თვითონვე არის ესეთი ადამიანი, თავმდაბალი და არასოდეს. მე ხო კარგია თავმდაბე, მიყვარს თავმდაბალი ადამიანი. კი, ახლა ფლათ ისეთი თავმდაბალიც არ უნდა იყოს, რომ სირაქლემასავით თავი მიწაში კონდეს ჩარგული ადამიანს. ესე იგი, როგორც მივხვდი შენ, ერთგვარი სტიმული მიეცი ამ ადამიანს, ხო? ხო, მე ზოგადად ესე ვარ მეგობრებთან, კარგად იცით და კარგად მიცნობ შენ და ჩვენ ერთმანეთის სტიმული ვართ. მერე გამოჩნდა ადამიანი კიდევ ჩვენ ცხოვრებაში, ინგა ცხოვრებაში უფრო სწორად, არაჩვეულებრივი ბევრი სიმღერის ავტორი. ჩვენი უსაყვარლესი კეთოხუციშვილი და კეთოხუციშვილმა ერთი სიმღერა დაუწერა ინგას, მერე მეორე სიმღერა დაუწერა ინგას და აი ასე ჩაწერა, იმღერა, ჩაწერა, იმღერა და მე ვთქვი, არც ეხლა ხარ მომღერალი? რა ვიციო, ხო და რა ვიცი და წავედით არ დაიდარდოში თქო და მოვედით არ დაიდარდოში. ხო, ესე იგი ჩვენს რადიო მსმენელებს უთხრათ ისიც, რომ გადაცემის ფარგლებში ჩვენ გვექნება ცოცხალი შესრულება, ორი ცოცხალი შესრულება. კი ბატონო. ამ ჩართვაში ერთ-ერთი სიმღერა, რომელიც ჩვენთან აქტიურად ჟღერს გიო შესრულებით, ეგ სიმღერა იქნება და ასევე ინგა შეგვისრულებს სოლო სიმღერას და კიდევ ერთი ახალი სიმღერაც დაპრემიერდება. ხო. მოკლედ, ახლა ინგას მინდა გავესაუბრო. გამარჯობა კიდევ ერთხელ. მადლობა მოგზაურობისთვის. ვისაც იგი როგორც გიომ და გახასიათოთ საკმაოდ თავდაბალი ადამიანი ბზანების, მაგრამ მაინც გარისკეთ, გაბედეთ და საჯაროდ ამღერდით, ხო? ეს გამოვიდა. კი, ძალიან მიყვარს სიმღერა. თუ კი რამეს მღერი, ჩემი გულიდან ამოსულია თითოეული სიტყვა. მაგრამ გიოს თქმის არ იყოს, ყოველთვის ვამბობ, მე არ ვარ პროფესიონალი მომღერალი, მაგრამ რასაც ვაკეთებ, ის მე მიყვარს. წუხე მთელი ღამე არ ეძინა, იმიტომ რომ მოდიოდა არ დაიდარდოში. ძალიან ემოციური ადამიანი ვარ. მე ვფიქრობ, რომ ადამიანი, რომელიც გულით მღერის და ამ ემოციებს გამოხატავს, სწორედ ეგ არის სიმღერა, რა? გიო, გვითხარი ახლა. ხო, რა თქმა უნდა. აი, რასაკიდან დაიწყეთ თქვენ სიმღერა? თქვენ თავად ხომ არ წერთ იგივე ლექსებს ან მუსიკას ან ხომ არ გიწერთ? ლექსებს წერდი, მაგრამ ჩემ და სამწუხაროდ გავანებე თავი, მივატოვე ლექსების წერა, რა ვიცი. აქტიური სიმღერა დაიწყო მაშინ, როდესაც 42 წლის ასაკში გახდა ულამაზესი ბებია. და როცა გაგიცნო შენ წლები? მე წლების წინ ვიცნობ, ჩვენ დიდი ხნის მეგობრები ვართ, მაგრამ აი ეს ბებიობანას თამაშმა უფრო ამღერა, მას აქვს სიმღერა, რომელიც მე დავუწერე, რომელიც თავის შვილიშვილს უმღერის და ისეთი კარგი გამოვიდა, არაჩვეულებრივი, რომ რა თქმა უნდა სამომავლოდ ამ სიმღერითაც გესტუმრებით ჩემო ძვირფასოდ. საერთოდ დაარგეთყობოთ, რომ ბებია ხართ, მაგრამ დიდი მადლობა. ახალგაზრდა ბებიო, ბებიობაც კარგია. ძალიან, ძალიან, კი. როგორი თამაშები ხოლმე ტაქტიკალი და ხო. ეხა საერთოდ ჯამში გამოანათა ჩემს ხოლმე ბაშტაკო. რამდენი სიმღერა აქვს გიო ინგას? ჯამში მაქს 13-14 სიმღერა მაქს ჯამში. თქვენ უკვე ალბომიც ქონია და მაქს გიოსთან მაქს 4 დუეტი.
და ვაპირებ კიდევ გავაგრძელო. იცი რა არის? კახელებს აგვაქვს გენიალური გამონათქვამი. გიჟი ქორწილში წავიდა, ჩემს სახლს ესა ჯობიაო. ჯერ არაო და ეხა რო დაიწყო. ჩაწერ თუ არა სიმღერას, იმავე დღეს გეუნება. ახალი როდის გამიგე სულ ამ იმაშია. ძირითადად რომ სტუდიასთან თანამშრომლოთ ან სამ მზადდება. Ну, რა თქმა უნდა, უკდავუბერებელი ჩვენი ზაზა გოჩიტაშვილი, უპუტკუნესი და უფუნჩულესი. კი. აჩიოშხერელთან ჩაწერა ეს სიმღერა. არაჩვეულებრივი ადამიანია. და ესე ძალიან კარგი. გიო, მე როგორც ვიცი, შენ ძალიან საინტერესო ისეთ საომოლო გეგმებიც გაქვს. ტელევიზიაზეც რომ ვთქვათ, შენს გადაცემაზე, შენ სტუმრებზე, ემიგრაციაზე, ტურნეზე, სალაპარაკო საკმაოდ ბევრია, სანამ ცოცხალი შესრულებით გავაგრძელებ ჩვენს გადაცემას. კი ბატონო, უცბად გეტყვი. მოკლედ აი ეს ერთი დღეც იყო პანდემიის პერიოდში და უცბად აი ესე გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა რაიმე სატელევიზიო გადაცემა. რამე თუ ჩვენ ქართველ მომღერლებს, მსახიობებს ერთადერთი დღესდღეობით თუ გვაქვს რაიმე გამონათება, ეს არის ემიგრაციაში, როდესაც კეთდება ჩვენი კონცერტებია თუ სპექტაკლებია, ხო? ემიგრაციაში კიდე ვინ ხვდება? ხვდება ემიგრანტი. აქედან გამომდინარე მინდოდა რომ ვიღაცას ეთქვა მადლობა ამ ადამიანებისთვის. რა თქმა უნდა, ბევრი ამბობს მადლობას და მაგრამ მინდოდა გადაცემა გაკეთებულიყო მათზე და მე მათ დავარქვი გაფანტული მარგალიტები. გადაცემას ქვია გაფანტული მარგალიტები გიორგი შალვაშვილთან ერთად და გადის გადაცემა ყოველ პარასკევს ქართული ტევესა და GNS-ის ეთერით პირდაპირ საღამოს 10 საათზე. უკვე გავი და 21 გადაცემა და აქვე მინდა ვთქვა რომ ამ გადაცემის დაარსების დღიდან დღემდე ინგა ხელაშვილი არის პროფესიონალი ვიზაჟისტი, სატელევიზიო ვიზაჟი არამხოლოდ და ამ გადაცემის ვიზაჟისტი. კი, ხელაშვილის ეთერს მიღვა ჩვენ ვისაუბრეთ ამ თემაზე და ნუ ეტყობა კიდეც ახლა თვითონ იმდენად კარგად დააქვს ეს ვიზაჟის თემა სახეზე რომ და აი ასე ძალიან ბევრი და ახლა სამომავლო გეგმებს რაც შეეხება ძალიან ემოციური ალბათ ხო აი ამ უემოციურესია რა ემიგრანტემ თუ აი ჩვენც რომ ეთერის დროს ხავლების განმეობას ძალიან ბევრი ემიგრანტი გვიკავშირდება და მე ვთვლი რომ ძალიან რთულია მათთვის აი ესე შორს ყოფნა როცა ენატრება თავისი ოჯახის წევრები საყვარელი ადამიანები და თითქოს აი ჩვენი ტალღა არ დაიდარდო აკავშირებს ემიგრანტებს საქართველოში საყვარელ ადამიანებთან და ძალიან ემოციურია ეს ყველაფერი და მე მითხრა შენ გვითხრა შენი გადაცემას რამოდენიმეს უყურე მე ნუ შეძლებს დაგვარს როცა ვახერხებ და საკუთ რთული ალბათ ხო აი ურთულესი. კი ბატონო. და ყველაზე მთავარი რა არის თაკო იცი, როდესაც იწერ ინტერვიუს, ეს სხვა თემაა, მაგრამ კადრს მიღმა რომ საუბრობთ, ეს არის ყველაზე მძიმე მოსასმენი ყველაფერი. ყველაფერს ვერ იტყვიან, ამას ყველაზე არა მაქვს მესაუბარი, მაგრამ ყველაფერს ვერც იტყვიან ერთია და მეორე არის კიდევ ის რომ არ უნდათ რომ თქვან. აქ არ არის რაღაც სიშავე მათი ნაბიჯების, არა, მაგას არ გულისხმობ. რაც გამოვლილი აქ ხართ, ინდივიდები ვართ, ადამიანები, ვიღაცის რაღაც გვემე, მაგრამ როგორ გავს იცი მათი ისტორიები ერთმანეთს? ძალიან გავს. Ну, ახედან ჩანს მე როგორ კი მიუხედავად იმისა, ხო, მიუხედავად იმისა, ჩემო თაკო, რომ ეს არაჩვეულებრივი ადამიანები წლების მანძილზე ცხოვრობენ საზღვარგარეთ და ეს ადამიანები არიან ზოგი 60 წლის, 70 წლის, 80 წლის ქალბატონებიც არიან, როგორც ჩემს შვილებს და პატარა ბავშვებს აი ესე ვუყურებ, არ ვიცი, ალბათ გადაცემიდან გამომდინარე თუ რა, არ ვიცი და იმხელა სიყვარული აქვს ჩემს მიმართ, რომ მადლობა მათ და აი აქვე გეტყვი რომ ორჯერ ვიყავი უკვე საბერძნეთში გადაცემით ჩასული და ეხლა უკვე ორ შაბათს კიდევ მესამეთ მივფრინავ საბერძნეთში ათენში და ასევე საბერძნეთის კუნძულებზე გადაცემის გადასაღებად, შემდეგ გემით გადავდივართ იტალიაში იტალიელ ემიგრანტებთან და შემდეგ მივდივართ ბელგიაში. რა თქმა უნდა, გზადაგზა ალბა კიდევ
დაგვეწევა სხვადასხვა ქვეყნები და მოვემზადებით ახალი სეზონისთვის, იმიტომ რომ წელს მე სეზონი დავხურე. ძალიან კარგი, ახალ სეზონზე ალბათ საინტერესო, საინტერესო. რა თქმა უნდა. პროექტები იქნება წარმოდგენილი და რუბრიკები თავისთავად გადაცემაში. ისე ახალ სიმღერებზე რა ხდება? ხა მე ვიცი რომ დღევანდელ გადაცემაში ინგას მეგობრობიდან გამომდინარე, კი ბატონო, მოყევი. მოყევი. ხო, იმ თადესი ხა არ ვთქვი, მაგრამ შენ თქვი და თქვენს მეგობრობას ეძღნება დღევანდელი. ხო, თან მომენაზრეთ რა, კარგახანია, მე არ ყოფილა. მეც და რაღაცა კარგია, რომ ამ ადამიანს სტიმული მიეცი მის საშუალება, რომ აბარა, რა თქმა უნდა, თუ კი მას ემღერება, თუ კი მას ეს ყველაფერი კარგად გამოსდის, აუცილებლად უნდა გააკეთოს, მეც გავმეორდები, შენ სიტყვებს გავმეორებ, თუმცა რა ხდება შენ შემოქმედებაში, ანუ სიმღერების მხრივ, წინა ჩართვა ჩვენ შენს გადაცემას და წამყვანობას დაუთმეთ. აი, რა ხდება სიმღერების მხრივ და როდის იქნება ახალი შემა არის კიდეც, მაგრამ აი მეგობრობიდან გამომდინარე გადავდეთ ეს თემა. კი ბატონო, არის. არის სამი ახალი სიმღერა, რომელიც ჯერ არ დამიპრემიერებია და რა თქმა უნდა უნდა მოგვიდეთ. რასველოდები. რასველოდები. აი გეტყვი რასველოდები. აი სულ გზაში ვარ, სულ გადაღებაზე ვარ. აქედანაც რომ მივდივარ, კიდევ გადაღება მაქვს. დიდი მადლობა ჩემ შემოქმედებით ჯგუფს, რომ ესე აქტიურობენ. ანუ გადაერთე მაინც, ხო, იმ გადაერთე კი, მაგრამ ყოველთვის ეხა როდესაც რაც არ უნდა დავიღალო, მაინც გავრბივარ სტუდიაში მე რაღაცა. საღამოთ და გამითენებია კიდევაც სტუდიაში, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი რეპერტუარი. კი, მე ღამის 4 საათზე თუ 5 საათზე გნახე იქ მოსული. ხო, შენც ხო იქ იყავი. ხო, მე უკვე მივდიოდი, მეძინებოდა და შენ. ხო, ეხა რა შეეხება ეხა ჩემს სამომავლო კარიერულ სიმღერის კარიერულ ლექსებს გულისხმობთ თუნდაც. ხო, ლექსები იწერება და გაუთავებლად იწერება. შემდეგში აუცილებლად წაიკითხე ჩვენს ერთ-ერთ. კი, და ძალიან დიდი მადლობა ამ არაჩვეულებრივ ადამიანებს, რომ ბოლოს და ბოლოს გაიგეს, რომ მე დავამთავრე სიყვარულის დამარცვალება. ეს ლექსი კიდევ კარგი ძლივს, როგორც იქნა გაიგეს, რომ გიორგისია. დავიდა. შალვაშვილი, ხო, სულ ტერენტი გრანელი, დიდებული ტერენტი გრანელის. ეგონათ ხოლმე ადამიანებს და აი კარგია. ძალიან მაგარია მერე. ხო. და მე მინდა ესეთი რაღაცა გითხრა, რომ სექტემბერში იგეგმება ჩემი ძალიან დიდი ლაივ კონცერტი. და თუ სად ამას ჯერჯერობით არ ვიტყვი, თორე აქედა რომ გავალ შეიძლება ჩემი კონცერტის ორგანიზატორმა ჩამწყრილოს. მაგრამ მერწმუნე ჩემო თაკო, რომ ექსკლუზივი აუცილებლად, რა თქმა უნდა, როგორ ვევიტან ამ სიტყვას, მაგრამ იქნება აუცილებლად რადიო არ დაიდარდოს ისე, რა თქმა უნდა, თაკოსთან. მადლობა, მადლობა, მადლობა. წარმატებები ბევრი, ბედნიერი მგზავრობა, ძალიან საინტერესო ზაფხული გელოდება წინ. და დავაპრემიეროთ ახლა სიმღერა შემიყვარე. როგორი ისტორია აქვს ამ სიმღერას ორიოდე სიტყვით რომ თქვათ, ვის ეკუთვნის მუსიკა, ტექსტი, არანჟირება? რამდენიმე წლის წინ ქალბატონმა ჩვენმა უნიჭიერესმა ქეთი ხუციშვილმა მომასმენინა, წაიღიღინა ისე და ვუთხარია, ვაიმე მეთქი, როგორ მომწონს, ძალიან მინდა როგორ მომწონს და გავიდა რამდენიმე წელი, ალბათ 2-3 წელიც. და ერთ დღისით დამირეკა, მითხრა შენთვის სიურპრიზი მაქვს და ეს სიმღერა შენია, რომელიც ძალიან მოგეწონა ერთ დროს. ო, რა ბედნიერება. ძალიან. ეგეთ ამბავს რომ შეიტყობ და ალბათ ისევ და ისევ ზაზა გოჩიტაშვილთან მოხდა ამ სიმღერის გაკეთება. არა, ეს სიმღერა აჩი ოშხერერთან ჩაიწერა. დიდი მადლობა მას. მაგრამ ჩემს ძმას არაჩეულებრივ ზაზა გოჩიტაშვილთანაც მაქვს უამრავი სიმღერა. დანარჩენი. აბარა, მოვიკითხე. დანარჩენი. ყველა ის სიმღერა თან აღმოჩნდა ახლა გადაცემის პროცესში. 14-15 სიმღერა ქონიათ, რა ვიცი, მე მგონი მე არ მაქვს. ხო და წარმატებები, რა ვიცი, ბევრი წარმატებები და როცა აი გიორგისნაირი პროფესიონალი ადამიანი გირჩევ, შენს გვერდით არის, აუცილებლად უნდა გაითვალის წინო. შენს გვერდით არის. სულ აი ნაფხიზლებს. ხო, კარგია. ჩაღათ, მაგრად. კარგია, კარგი, როცა ესეთი ერთგული, კარგი მეგობარი ყავს, ეს ძალიან გასწრაფს. აბა, ხო, თაკო, ხო, იცი, აი ესია. ხო და ბრავო გიოს. უყვარს ამ ადამიანს ნიჭიერი ადამიანი და შესაბამისად ესეთი მეგობრები რომ ყავს, შენც უნდა დააფასო და აბა რა უნდა იყოს სულ ფხიზლად. ნებისმიერ სფეროში ალბათ ეს საჭირო, არა მარტო ამ სფეროში, ყოველთვის არის ფხიზლად ყოფნა საჭირო. ხო და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მადლობა შენ. ბევრი წარმატებები.
და მოგილოცავ, ასე ვთქვათ, დებიუტი გამოდის დღეს ამ სიმღერის ჩვენ ეთერში და ფიქრობ ჩვენი მსმენელებიც შეიყვარებენ ამ სიმღერას, მოეწონებათ და შემდეგ უკვე მოითხოვენ. ჩვენ გადაცემა არ სრულდება, შემდეგ ჩართვაში მორიგ სტუმართან ერთად აგებრუნდებით. გიორგი შალვაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ასევე ინგა ხელაშვილი და ხო, ანუ შემდეგ ჩართვაში სხვა შემსრულებელი გვესტუმრება, მაგრამ გიორგი შალვაშვილის საავტორო სიმღერა არის და მოკლედ შენ შემოქმედებითი გადაცემა მქონია მე დღეს. აი დაუგეგმავად, ხედავ რა კარგია. ხო, კარგად დაემთხვა, ყოველად არაფერი არ ხდება ამ ცხოვრებაში. გიორგი შალვაშვილი, ინგა ხელაშვილი, მადლობა, ბევრი წარმატებები თქვენ და საერთოდ. აკომელიკიშვილი და არ დაიდარდო. არ დაიდარდო.